ჩვენ როგორც დავპირდით ჩვენს ჯარს და ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებას აქტიურად მიმდინარეობს ჩვენს ბაზებზე ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. დღეს ჩვენ ვიმყოფებით თელავის გვარდიის ბაზაზე, სადაც მოვინახულეთ მიმდინარე სამუშაოები. საკმაოდ დიდი აქტივობა გვიჭირავს ჩვენ ამ ბაზაზე. წლის ბოლომდე, როგორც დაგვიდით, დავასრულებთ ძირითად მსხვილ ბაზებს და მომავალ წლის ბოლომდე პრინციპში 95% ჩვენი ბაზების იქნება სრულად რეაბილიტირებული. მეოცე კადრიულ ბრიგადაში იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი, რომელმაც ადგილზე მოინახულა ინფრასტრუქტურის სამუშაოები, როგორც დასრულებული, ასე მიმდინარე. ჩვენ დეტალურად მივაწოდეთ ინფორმაცია გეგმით გათვალისწინებული ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესახებ.